რა ხდება წყლის დეფიციტის დროს ან პირიქით გადაჭარბებული სითხის მიღების დროს? Წყლის დეფიციტის დროს ადამიანს აღენიშნება ანემია და საჭმლის მონელების დარღვევა. Ასევე აზროვნების ფუნქციის დაქვეითება, სისხლის ქელდება და გულს მეტად უჭირს მისი გადატუმბვა. Ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჭარბი სითხის მიღება ასევე არ არის ორგანიზმისთვის კარგი და ის იწვევს თირკმელისა და გულის ფუნქციების გადატვირთვას. გამორეცხავს სხეულიდან საჭირო მინერალებსა და ვიტამინებს და ხელს უწყობს შეშუპებას. Ასევე მავნებელია დიდი რაოდენობით ცივი წყლის დალევა, უარყოფითად მოქმედებს კუჭკნაწლავის ლორწოვან გარსზე და ხელს უშლის საჭმლის მონელებას. Განსაკუთრებით მავნებელია რეუმატიზმების, პოდაგრის, ნერვული სისტემის პათოლოგიის დროს, სისხლის სიმსივნის და ტრომბოზის დროს. ექიმები გვირჩევენ დილით უზმოზე, თუ მივიღებთ ცხელ ჩაის ან წყალს კლუბ-კლუბად და მასში თუ ჩავაწვეთებთ რამოდენიმე ლიმნის წვეთს, ის უზრუნველყოფს ჩვენ კუჭნაწლავში და მთელი ღამის განმავლობაში დალექილი წიდოს გამოდევნას, რაც ხელს უშლის ჩვენი ორგანიზმის სრულ ფუნქციონირებაში. Მე ალექსი ვარ, დაბალანსებული კვების კონსულტანტი. Თუ გსურს ჯანსაღად წონაში კლება და გინდა გამოთვალოთ შენი დღიური წყლის ნორმა, დამიკავშირდი და აუცილებლად დაგეხმარები.